ხვალ პირველი სექტემბერია, ხვალიდან ამოქმედდება ახალი სადაზღვევო პროგრამა და ქვეყანაში ყოველი მეორე მოქალაქე დაზღვეული იქნება. საპენსიო ასაკის მოსახლეობას მკვეთრად გამოხატული და 18 წლამდე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს სადაზღვევო პოლისები ლიბერტი ბანკის საშუალებით პენსიასთან ერთად ურიგდებათ. 0-დან 5 წლის ჩათვლით ასაკის ბავშვები და სტუდენტები კი დაზღვევის მოწმობას საქართველოს ფოსტით რეგისტრაციის მისამართზე იღებენ. ჯანმრთელობის დაზღვევის სახელმწიფო პროგრამის ამოქმედებისათვის უკვე მზადარიან სადაზღვევო კომპანიები მუშაობის საგანგებო რეჟიმზე გადავიდა ყველა სამედიცინო დაწესებულება. მეუღლე უკვე წასაყვანია ექიმთან და ისე მე ვდარდობდი როგორ წავიყვანო მეთქვი. და ახლა წავიყვანთ უკვე ყველანაირ ანალიზებს კიდე გაუკეთებთ. ხო და სანა პოლისები არ ქონდა არც მე ყოფილვარ ამდენი წელია. Უკვე თუ არსებობს პოლიკლინიკები, ეგეც აღარ ვიცი. საერთოდ აღარ დავდიოდი. გავესინჯები რაც იქნება, გადავიღებ გულის კარდიოგრამას, ყველაფერს ანალიზებს გავიკეთებ და რაც უკვე დასახმარებელი იქნება, დამეხმარებიან. ბავშვი ხშირად ჩდება ავად და ყოველთვის გჭირდება სამთყოფში წაყვანა და ამიტომ ხშირად გამოვიყენებ ამ დაზღვევას და მოხუცებულებისთვისაც მით უმეტეს მამონთილი ავანტყოფია და სულ ჭირდება დაზღვევა და სტაციონარში წაყვანა და ვაწვდით შესაძლებლობის ინფორმაციას ჩვენს მომხმარებელს თუსაც შეუძლიათ მათ მიიღონ სამედიცინო მომსახურება თუ რომელია ჩვენი სამედიცინო ის პროვაიდერი ორგანიზაცია რომელიც გაგვიწეს ჩვენ სამედიცინო მომსახურებას ამ სახელმწიფო პროგრამის პერიოდში ყველანაირად ვართ მზადყოფნაში რომ მივიღოთ აი ამ ხოლმე ნაკადი ახალი ნაკადი ჩვენი დაზღვევულების